გადადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში ექიმი გვირჩევს. მოგესალმებით, დღეს ხუთ შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში პაპილომავირუსზე ვისაუბრებთ, რომლის აცრებიც ახალციხეში უკვე სექტემბრიდან დაიწყო. როგორ მიმდინარეობს აცრები ჩვენს მუნიციპალიტეტში და როგორია მიმართვიანობა? უფრო კონკრეტულად ამაზე ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი ეპიდემიოლოგი ლია ზედგინიძე გაგვცემს პასუხს და რჩევებსაც გვეტყვის ამასთან დაკავშირებით. მოგესალმებით, ქალბატონო ლია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში სწორედ ამას მიმდინარეობაზე რომ ვისაუბროთ, როგორ მიმდინარეობს პაპილომავირუსზე აცრები ჩვენს მუნიციპალიტეტში. მადლობა თქვენ, რომ მომიწვიეთ ამ მნიშვნელოვანი თემით. ადამიანის პაპილომა ვირუსი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ვირუსია, რომელიც აზიანებს კანსა და ლორწოვანს. განსაკუთრებით იგი აზიანებს საშულოსნო ყელის ლორწოვან გარს და იწვევს საშულოსნო სკიბეს. მოგეხსენებათ, რომ საშულოსნო ყელის სკიბო ერთ-ერთი უმძიმესი დაავადება, რომელიც მაღალ პროცენტში ლეტალობით ხასიათდება. კონკრეტულად წლის განმავლობაში 528,000 ქალბატონი ავადდება ამ დიაგნოზით და აქედან 266,000 ქალბატონი სიცოცხლე სიკვდილით მთავრდება. მოგეხსენებათ, ეს ძალიან მაღალი პროცენტული ციფრია. სწორედ ეს ვაქცინა, ადამიანის პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა, ის არის ვაქცინა, რომელიც ხელს უშლის ამ დაავადების განვითარებას. რა შეეხება ამ ვაქცინის დანერგვას, ეს ვაქცინა კაიხანია, უკვე დანერგილია საქართველოში და აჭარაში და ქუთაისში და თბილისში ამ ვაქცინით უკვე აიცნენ გოგონები. რაც შეეხება ჩვენს რეგიონს, როგორც აღნიშნეთ, სექტემბრიდან დაიწყო ეს ვაქცინაცია. ვაქცინაცია პირველ რიგში ითვალისწინებს 8-დან 10 წლის ასაკის გოგონების აცრას. ეს ის პერიოდია, როდესაც იმუნიტეტი ყარდება ამ ადამიანის პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგოდ და შემდეგ უკვე ამ ვირუსის შეჭრის შემდეგ ადამიანის ორგანიზმი აღარ ავადდება ამ დაავადებით. რაც შეეხება თქვენს დასმულ შეკითხვას, როგორ მიმდინარეობს ჩვენს რაიონში ასაცრელი კონტინგენტი? ჩვენს რაიონში გადაცემულია 743 გოგონა. ამ კონტინგენტისა, როგორც ავთქვით, 8-9-10 წლის ასაკის გოგონებისა. აქედან 20% უკვე აცრელია. მე მინდა მოსახლეობას მოვიწოდო უფრო მეტი აქტიურობით, მიაკითხონ თავიანთ დაწესებულებებს, სადაც ისინი არიან დარეგისტრირებული და უფრო აქტიურად დაიწყონ აცრების ჩატარება. კი ბატონო, აი საინტერესო, ამ აცრებში ვინ არიან ჩართული? ექიმებზე მაქვს საუბარი? ამ აცრებში ჩართული არის იმუნიზაციის პროგრამაში ჩართული აბსოლუტურად ყველა ექიმი და მედდა. კი ბატონო, და აი პროცედურები როგორ უნდა გაიარო? თქვენ თქვით რომ აუწოდებთ, რომ აუცილებლად ჩაერთონ, და რა პროცედურები უნდა გაიარო? ყველა გოგონა, რომელიც ამასოკო ჯგუფში შედის, უნდა მიაკითხოს მან თავის ოჯახის ექიმს და ჩაიტაროს აცრა თავისი ოჯახის ექიმის ზედამხედველობითა და მეთვალყურეობით. ისინი უკვე დაგეგმილები არიან, არის უკვე დაგეგმარება გაკეთებული, ვის ეკუთვნის ეს აცრა. მათი ვაქცინა უკვე ადგილზეა და აბსოლუტურად ყველას მოუწოდენ მიაკითხონ თავიანთ ოჯახის ექიმს და განახორციელონ ვაქცინა. ანუ აი ეს დაგეგმვა როგორ მოხდა? ამისთვის წინა მოსახლეობის ინფორმირებულობისთვის, ანუ ადამიანებისთვის, ვინც აუცილებლად უნდა ჩაერთონენ ამ ასე ვთქვათ ვაქცინაციაში, რაიმე აქტივობები განხორციელდება, რა ფორმით მოხდა ინფორმაციის გავრცელება მოსახლეობაში? პირველ რიგში ინფორმირება დაიწყო ზუსტად პირველად ჯანდაცვის
სფეროდან თვითონ ექიმები და ექთნები, რომლებიც პირველად ჯანდაცვის სფეროში ამ პროგრამას ახორციელებენ, აქტიურად თანამშრომლობენ თავიანთ ბენეფიციარებზე და უხსნიან უმარტავენ რამდენად აუცილებელია ამ ვაქცინაციის ჩატარება. კი ბატონო, და ნუ ასე ხდება, რაიმე შეხვედრები ამ მსგავსი სახის შეხვედრა და საზოგადოების ჩვენ ქონდა უკვე ქალბატონობა ერთი გადაცემა სექტემბრის დასაწყისში, ვიდრე ეს ვაქცინა ჩამოვიდოდა და მოუწოდეთ მოსახლეობას ამის შესახებ. გარდა ამისა, საზოგადოების ფართო წრეებს სხვადასხვა კომუნიკაციის საშუალებით ვესაუბრებით ამ თემაზე. კი ბატონო, და რაც შეეხება თქვენ თქვით, რომ ანუ გათვალისწინებული, გეგმიურად გათვალისწინებული რამდენი ადამიანს უნდა აიცრას, უკვე 20%-ია აცრილი. ეს როგორი მაჩვენებელია ამ დროს? ეს არ არის კარგი პროცენტული მაჩვენებელი, რატომღაც ხალხში მუსიერებს აზრი იმის შესახებ, რომ ვაქცინა არ არის ხარისხიანი, რაღაცა გართულებები მოყვება და ეს ეჭვი მინდა მე ყველას განვიხარწყლო და მინდა მოუწოდო ყველას, რომ ვაქცინა არის ძალიან მაღალხარისხოვანი, ნიდერლანდებში დამზადებული, კვალიფიცირებული, გამოცდილი ვაქცინა და არანაირი საფრთხე მას არ ემუქრება. კი ბატონო, და ამ დროისათვის რა გარდა პროცენტულად რაოდენობრივად დაახლოებით რამდენი გოგონა არის აცრილი და საინტერესოა, გარდა იმისა, რომ ვაქცინაზე აქვთ, როგორც თქვენ ახსენეთ, პრობლემა, სხვა გართულებები თუ ხდებათ აი ამ პროცესში? არა, თვითონ ვაქცინაციის პროცესში იმუნიზაციის შემდგომი გართულებას ჯერჯერობით ადგილი არ ქონია, არ ერთი შემთხვევაც არ არის დაფიქსირებული, რომ ამ გოგონებში, აცრილებში, რაიმე იმუნიზაციის შემდგომი გართულება ყოფილიყოს, მაგრამ ხალხი მაინც რატომღაც თავს იკავებს იმუნიზაციისაკენ. კი ბატონო, აი იმ კუთხითაც მაგალითად პირველად ხდება ეს აცრები ჩვენთან, ხო, ჩვენს რეგიონში, როგორც თქვენ ახსენეთ, და ამ მომართვიანობის მხრივ ხომარ იკავებენ გარდა ვაქცინისა, ზოგადად ხომარ იკავებენ თავს, თუნდაც მოსვლაზე, აცრებზე თავიანთი, ასე ვთქვათ, სურვილისამებრ და ასე შემდეგ ამ მხრივ? შეიძლება ძალიან ბევრი ფიქრობდეს, რომ მაგალითად ამ წუთში მე არაფერი პრობლემა არ მაქვს და მით უმეტეს არ მივალ და არ ავიცრები. აი ასეთი დამოკიდებულებები თუ არის? ასეთი დამოკიდებულებებიც არის, რა თქმა უნდა, ყველა აცრას მოყვება ესეთი დამოკიდებული, მაგრამ ძირითადად არასწორი ინფორმირება არის მოსახლეობის, რომ რაღაცა შიშის ფაქტორი აქვს, რომ რატო უნდა იცრან. თუმცა ჯერჯერობით ჩვენ სახეზე რაც გვაქვს, ასე ვთქვათ, ამ დროისათვის ის არის, რომ გართულებები არ მოყოლია ამ ვაქცინას და ასე ვთქვათ, გართულება არ მოყოლია ჯერჯერობით. კი ბატონო, რამდენ ხანს გასტანს კიდე ეს პროცესი, ვაქცინაციის პროცესი, და თუ არის შესაძლებელი, რომ კიდევ გარკვეული პერიოდის შემდეგ კიდევ განმეორდეს, ასე ვთქვათ, ან ადამიანის პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია უკვე ჩასმულია ეროვნულ კალენდარში და ეს იქნება მუდმივად საქართველოში, ისე როგორც წითელასაცრა, ისე როგორც პოლიომიელიტის და სხვა, ყველა წელს ჩატარდება ამ ასაკობრივ ჯგუფში და ყველა გოგონას შეეხება ეს ვაქცინაცია. კი ბატონო, თქვენ ძალიან გარკვევით გითხარით უკვე დასაწყისში, რას ნიშნავდა ეს, ასე ვთქვათ, პაპილომავირუსი და რამდენად საშიშია ჩვენი ორგანიზმისთვის. ძალიან მაინტერესებს თქვენ, თუნდაც თქვენი პრაქტიკული მაგალითებიდან გამომდინარე, რა მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ ჩვენს რეგიონში, ან თუნდაც ახალციხის მუნიციპალიტეტში, რამდენად ხშირად ვლინდება პაპილომავირუსის დაავადება? პაპილომავირუსით განპირობებული გართულებები, რასაც ქვია საშვილოსნო სკელის კიბო და გენიტალური მეჭეჭები, საკმაოდ ხშირია, ისე როგორც მთელ საქართველოში, მათ შორის ჩვენს რეგიონშიც, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ჩვენი რეგიონის სპინძა ადიგენის მხარე ონკოლოგიური დაავადებების ხშირით ერთ-ერთი პირველი სამწუხაროდ ესეა ჩვენს რეგიონში, რატომღაც ონკოლოგიური დაავადებების სიხშირე მაღალია, მათ შორის საშვილოსნო სკელის სიმსივნე. ალბათ ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი, როდესაც ქუთაისის, იმერეთის და აჭარის შემდეგ ერთ-ერთ რეგიონებს შორის მოხდა სამცხე-ჯავახეთი, სადაც
ჩადაიწყო ეს აცრები. ეს აცრები უკვე ყველა მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება, იმიტომ რომ ჩაისვა ეროვნულ კალენდარში და ყველა გოგონა, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის მოქალაქე, ვალდებულია ეს აცრა ჩაატაროს და უკვე ვალდებულებაში შემოდის. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ესეც გავაცნო მაყურებელს, რომ პროფილაქტიკური აცრები თუ აქამდე იყო ასე თუ ისე მაინც სურვილი და ასე თუ ისე მაინც სურვილი სამებს შეეძრო უარი ეთქვა პაციენტს აცრების ჩატარებაზე, ეხლა უკვე ვალდებულებაში შემოდის პროფილაქტიკური აცრების ჩატარება. კი ბატონო, და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს უფასო აცრებია, ხო? რა თქმა უნდა, უფასოა, ხელმისაწვდომია და საკმაოდ ეფექტურია. კი ბატონო, და ჩვენი საეთერო დრო თითქმის იწურება, ქალბატონოლია, ბოლოს რომ რამდენიმე რჩევა მივცეთ ამ ვირუსის მხრივ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რამდენად საშიშია და როგორ უნდა მოახერხოთ ის, რომ თავი დავიცვათ მისგან, თუნდაც ერთ-ერთი ალტერნატიული გზა აცრებია და დავასრულოთ გადაცემა. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოუწოდებ საზოგადოებას იმას, რომ პროფილაქტიკა არის გაცილებით უფრო იაფფასიანი, უფრო ხელმისაწვდომი და უფრო იოლად შესასრულებელი, ვიდრე მკურნალობა. და მეთანხმებით, საშულოსნო სყელის მკურნალობა ბევრად უფრო რთულია, ვიდრე აცრის ჩატარება, ხო? ამიტომ მუშევიქმნით პრობლემას, გავფრთხილდეთ ჩვენ ჯანმრთელობას და მეტი ყურადღება პრევენციას მივაქციოთ. კი ბატონო, მოკლედ გრძელდება პაპილომავირუსი აცრები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უმრავლესობა კიდევ მოსასვლელია ექიმებამდე და აცრები აქვთ ჩასატარებელი, ასე რომ ნუ დაკარგავთ დროს და დროულად ჩაიტარეთ აცრები. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო, გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩემს მენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ პაპილომავირუსის აცრების მიმდინარეობაზე ვსაუბრობდით, რომელიც სექტემბრიდან უკვე დაიწყო სამცხე-ჯავახეთში და რა თქმა უნდა მათ შორის ახალციხეშიც და ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი ეპიდემიოლოგი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი ლია ზედგენიძე, რომელმაც სწორედ მიმდინარეობის შესახებ, პაპილომავირუსის აცრების მიმდინარეობის შესახებ გვესაუბრა. დაგემშვიდობებით, ჩვენ მომავალ ფუჩაბათ შევხვდებით ერთმანეთს ახალ სტუმართან და ახალი თემით ნახვამდის.